ძალიან მარტივად და ძალიან სამართლიანად და სხვათა შორის, იმიტომ რომ უამრავ შესაძლებლობას იძლევა ძველ სოციალურ ძველს არ უნდა ვეძახდე, მაგრამ ნუ წინა სოციალურ ქსელებთან შედარებით და თინეიჯერების ყურადღება მარტივად მიიპყრა, ამიტომ ზუსტად. კი. და აი ეს დაყოფა ხო დიმიტრი, თინეიჯერების ყურადღებაო, მარიმაც ახსენა ხო? რაღაც ასაკობრივად გადანაწილდა თითქოს სხვადასხვა ჯგუფზე. კი, TikTok-მა გააჩინა. TikTok-მა ძალიან საინტერესო მიმართულება გააჩინა ზოგადად ინტერნეტში და ციფრულ მარკეტინგში. ის ანუ საზოგადოების ის ნაწილი, თინეიჯერები, რომლებიც აქამდე კომერციულად საინტერესო არიყვნენ, კომპანიებისთვის იმის გამო, რომ მათი მსყიდველობით უნარიანობა არ არის ისეთი, როგორც ზრდასრული ადამიანების, TikTok-მა ეს მთლიანად მოაბრუნა და დღეს უამრავი კომპანიის ძირითადი მარკეტინგული ბიუჯეტი ინტერნეტში მიმართულია უკვე TikTok აუდიტორიაზე, იმის გამო, რომ TikTok-ი არის მართლა, როგორც მარიამა თქვა, უნიკალური პლატფორმა, რომელიც იძლევა ყველაფრის საშუალებას. კი, და ზუსტად გადიხარ ამ თინეიჯერებზე, ხო? ამ მათთან მიხვედრა ტარგეტირებული აუდიტორია. საუბრობთ, მე გუშინ გავიწერე ინფორმაციას. TikTok-თან დაკავშირებით რაღაც შარში გაიხრნენ, მე რამდენადაც ვიცი, ხო, Apple-ის პოზიცია იყო. რამდენად დადასტურდა ეს? ანუ Apple-მა თქვა და დადასტურეს, ესე რომ თქვათ, რომ iPhone-ის მომხმარებლების პერსონალურ მონაცემებს უთვალთვალებდა TikTok-ი უსაფრთხოდ, ანუ სამართლებრივი საფუძვლების გარეშე. პერსონალურ მონაცემებთან დაკავშირებით, ოდი. პერსონალურ მონაცემებთან დაკავშირებით ყოველთვის არის საუბრები, სხვადასხვა კომპანიები ერთმანეთისკენ იშვერენ თითებს, თუმცა არსებობს permission ფუნქცია, ანუ ჩვენ ადამიანები, როდესაც ვიღებთ უფასო პროდუქტს ინტერნეტის ინტერნეტ პროდუქტის სახით, მაგალითად Google-ს, Facebook-ს, Twitter-ს და სხვადასხვა სოციალურ ქსელებს, ჩვენ სანაცვლოდ ფულის ნაცვლად ვიხდით ჩვენს პერსონალურ მონაცემებს. ეს არის სერიოზულად ვიხდით, ხო, ეს ძალიან სერიოზული ინფორმაცია. მაგალითად, შემიძლია გითხრათ, რომ 2019 წელს ერთი ადამიანის პერსონალური მონაცემების ფასმა, ანუ ბაზარზე ფასმა გადაასწრო 1 ბარელი ნავთობის ფასს, ასე რომ დღეს ადამიანის პერსონალური ინფორმაცია უფრო ძვირიღეს ვიდრე ნავთობი. კი ბატონო, მარი, ასევე რეგიონებითაც ხო, რეგიონურ თვალსაზრისითაც რო დავყოთ, ხო? სხვა სოციალურ ქსელი რომელ ქვეყანაში არის პოპულარული, ბატონო? ჩვენთან Facebook-ი არ ატოვყაც, ხო, ძალიან პოპულარული, ხო? ჩვენთან Facebook-ი ძალიან შეეჩვია ქართველი ხალხი, იმიტომ რომ უნივერსალურია ყველა თაობისთვის, ყველაზე პოპულარული. მაგრამ თინეიჯერები მაინც ეხა ძირითადად რაც შეამჩნია Facebook-ს ერიდებიან უფრო Gen Z თაობა, ვინც არიან ჩვენზე უმცროსები, ახლა არიან თინეიჯერები, ხო, Instagram-ის თაობაც ნაკლებად ხდება რა Instagram-ზე გამოხატონ საკუთარი საქმეები და TikTok-ზე, Facebook-ზე იმიტომ შევეჩვია ჩვენ როგორც ძლად წერა გვიყვარს ძირითადად საქართველოშიც და რასაკითხებს მაინტერესებს მათთან დაკავშირებული ჯგუფები არის Facebook-ზე, მაგრამ აი მაგალითად ამერიკაში Twitter-ზე ურჩევნიათ რა პოლიტიკურ თემებს იქ გაეცნონ და ზუსტად Twitter-ზე შედიან, ამიტომ რომ სხვა თემები ნაკლებად. ძალიან საინტერესოა ის, რომ ნელ-ნელა ძალიან ნელა, მაგრამ მაინც ეტაპობრივად Twitter-ზეც ვეწყობით, ხო, იმიტომ რომ ბევრი მინახავს ახალგაზრდა თაობას, შეიძლება უფრო მეტად პოლიტიკური ელფერი კონდეს, ხო, და ეს თემაც არის. მას თავისი მიმართულება აქვს, მაინც ალბათ უფრო, ხო? კი, სოციალური მედიის მენეჯერების სულ გამოწვევა გვაქვს, ეგრო Twitter-ზე გადავერთოთ თუ არ გადავერთოთ, იმიტომ რომ აუდიტორია ძალიან ძნელად მოკვება იმ პლატფორმაზე, რომელსაც ჩერჩეული არ არის, ამიტომ ამ დროს Twitter-ი ბევრად უფრო კომფორტული პლატფორმა არის ვიდრე Facebook-ი. მათ შორის, იმიტომ რომ ჯერ პირველ რიგში, იმიტომ რომ გაცილებით ნაკლებ პერსონალურ ინფორმაციას მოითხოვს ადამიანისგან ვიდრე Facebook-ი. მეორე, იმიტომ რომ ანუ არ არის გადატვირთული კონტენტი, ასე ვთქვათ, მაგალითად თვითონ საიტის ჩატვირთვაც ბევრად უფრო სწრაფი აქვს, იმის გამო რომ არ არის დაბინძურებული, ასე ვთქვათ, data-თი, რაც რა თქმა უნდა კომფორტული არის მოსახმარადაც და პლუს ბევრად უფრო უკეთესი ალგორითმი არის იმ თვალსაზრისით, თუ რა წაგაკითხოს, ანუ აკვირდებაში, მაგალითად თუ ყოველდღიურად Twitter-ზე შედიხარ და სპორტულ სიახლეებს ეცნობი, ძალიან დიდი ალბათობა იმისა, რომ შემდგომი შესვლის დროს ისევ სპორტულ ნიუსებს მოგაწვდეს, გაცილებით მაგალი არის ვიდრე Facebook-ს. და უფრო გამართულად აქვს რაღაც ახსენე სპორტული სიახლეების და გვერდები უფრო გამართულია Twitter-ზე ვიდრე Facebook-ში, იმიტომ რომ მიზებია მაგალითად რომელიმე ფეხბურთელის ოფიციალური
გვერდი და ტვიტერი ბევრად უფრო მიხედილი აქვს ვიდრე ფეისბუქი. რა თქმა უნდა, ტვიტერს უფრო ფორმალური და ოფიციალური სახეც აქვს ყველა სხვა სოციალურ ქსელთან მიმართებით და მან ოფიციალური განცხადებები ძალიან ხშირად კეთდება და მან ის დავამატებდი რომ ტვიტერი ძალიან ძალიან დიდი აქტიურობით მუშაობს იმაზე რომ ფეიქ აკაუნტები დაბლოკოს, ყოველი ახალი ფეიქ აკაუნტი შეიძლება მეორე დღეს უკვე. ეს სერიოზული გამოწვევა არის ხო სოციალურ ქსელებისთვის, იმიტომ რომ სოციალური მედიის გააქტიურებასთან ერთად ეს პრობლემა დაიდადგა რომ ტროლების და ბოტების მთელი არმია შემოგვესია ხო? ძალიან აქტიურად ერთვიან ყველა სოციალური ქსელი. ტვიტერს იმდენი ახალი აპდეიტი აქვს იმასთან დაკავშირებით, რომ ძველი ამბავი არ გავაზია, რომ შეგვახსენოს, გითხრას, რომ საუკვე ძველ ამბავს დავდატებულს, ან თუ არ წაიკითხე ტვიტერმა, შეიძლება მომავალში აღარც გაგაზიარებინოს, იმიტომ რომ შემოგთავაზოს, რომ იქნებ წაიკითხო და მერე გააზიარო და ძალიან კარგია ტვიტერი, როგორც ერთვის ეგრე რო ეპიზოდოს ყველა სოციალური ქსელი ძალიან კარგი იქნებოდა. დიმიტრი, ასევე ჩვენგან უკვე სოციალური ქსელების და სოციალური მედიის ასეთი აქტიურობა მედია წიგლიერებასაც ითხოვს, უფრო მეტად, ხო, რომ ეს გამიჩნდო ჩვენვე შევძლოთ, რას ვენდოთ, რას არ ვენდოთ. ამ ხრივ რამდენად მიყვება საზოგადოება საქართველოს ამ მე ვფიქრობ, რომ ბოლო ხნის განმავლობაში, რაღაც ბოლო ერთი წელს, ბოლო ერთი წლის განმავლობაში თუ ავიღებთ საზოგადოება ნელ-ნელა უფრო მეტად და უფრო მეტად მეც სწავლობს, მაგალითად სხვა კომპანიებმა დაიწყეს იმის შესახებ კამპანია თუ როგორ უნდა გავარჩიოთ ერთმანეთისგან რეალური და სანდო საიტები. მათ შორის ONG-ს აქვს ხშირად ამასთან მედია წიგნიერებასთან დაკავშირებით უამრავი კონტენტი, თუ როგორ უნდა ამოვიცნოთ ისეთი მოკლედ რომ ვთქვა მარტივი ფორმულა არსებობს, თუ კი საიტს ქვია ძალიან არა სანდო სახელი, რომელიც შეიძლება იყოს ძალიან გრძელი და კონდეს რაღაც რიცხვები გარეული ან მსგავსი რაღაცები, არ უნდა ვენდოთ ასეთ საიტებს. ასევე ყველა ესეთი მედია კომპანია, რომელიც იქნება ეს ონლაინ მედია თუ ტელევიზია, საკუთარ საიტზე მუშაობს და ყველა საიტზე ეთყობა რომ ყავს მიხედავი, ასეთ საიტებს ძირითადად შემთხვევაში არ ეთყობა. დიდი რა თქვენ თქვით, რომ ჩვენ წირავთ ჩვენს პირად ინფორმაციას, ხო, რაღაცას ასყიდლის სახით ვიხდით თითქოს ამას. რაიმე გვიცავს იმისგან, რომ აი უფრო მეტად რაღაცა დავიცვათ და რა შეიძლება მეტი ინფორმაცია არ გავუცეთ. ხო, საკუთარი თავი. ისეთი ინფორმაცია, რომელიც შეიძლება ეწინააღმდეგებოდეს კანონს, არ უნდა გავრცელოთ, ანუ ინტერნეტში არ უნდა გამოიყენოს, ესე რომ ვთქვათ, Google-ის მოხმარების დროს უნდა ვიყოთ ფრთხილად, რომ რაიმე ისეთი არ დაგუგლოთ, რაც მე შესაძლოა ჩვენს წინააღმდეგი იყოს. თუ დანაშაულს გეგმავს ვინმე, მოკლედ რომ ვთქვა, ძალიან დიდი არის. ანუ იმის თქმა მინდა, რომ პერსონალური მონაცემების გამოყენება არ არის მხოლოდ ნეგატიურ კონტექსტში კარგი რა, იმიტომ რომ მაგალითად Google ძალიან ესე თანამშრომლობს FBI-ს ან CIA-სთან, როდესაც საქმე ეხება ტერორიზმს და ასე შემდეგ და მისი თულების დახმარებით შეიძლება აღმოჩენა ხშირ შემთხვევაში დამნაშავეს. ასევე უარყოფით ხარებში ჩავთვლით ალბათ იმას, რომ გვახსოვს Facebook-ის გავლენა ამერიკის არჩევნებზე, ხო, ამ ხრივაც საკმაოდ მძლავრი მექანიზმია. კი, ყველაფერთ ახდებით, რომ სოციალური მედია უნდა იყოს თავისუფალი, მაგრამ აი ამ შემთხვევაში რა ბარკეტები არსებობს იმისთვის, რომ თქვათ ასეთი სახის რაღაცა ცუდი ჩარევები არ მოხდეს. ზუსტად ნაჩავდეს მედია წიგნიერება ჩემი აზრით, რაც ყველაზე მთავარია, იმიტომ რომ ერთჯერადად რა ბარკეტებიც გვაქვს არის ყველაფერი, რაც ეხება მაგალითად დარეპორტებას, ინფორმაციის გადამოწმებას, რაც მართლა შეგვიძლია ვისწავლოთ და ამით მოახერხოთ ის, რომ ზირთად ალბინიუსის გავლენის ქვეშას არ მოხდეთ და არც 11 დაუფლება არ მოხდეთ აპლიკაციას, მაგრამ თუ მედია წიგნიერება არ იქნება ან საჭირო დონეზე ქვეყანაში, მაშინ ისიც არ გვეცოდინება, რომ უნდა ვებრძოლოთ ამას, არა თუ ის როგორ ვებრძოლოთ, ამიტომ თავარი მაინც ეგ არის, უფრო მედია წიგნიერების დონის ამაღლება. თუ პოლიტიკა ძანეთა მე თუმცა მე მგონია, რომ თავარი გამოწვევა ჯერ კიდე ინტერნეტის წინ არის, ვინაიდან ახალი ტექნოლოგია deep fake ძალიან ძლიერდება და აი პოლიტიკური კამპანიების ნაწილში დიპფეიქის გამოყენებაც იზრდება. ეს დიპფეიქი არის, როდესაც ერთი პიროვნების სახეზე დადებულია სხვა პიროვნების სახე, ისე რომ მისი გარჩევა რეალურისგან ძალიან რთულია და ხდება სხვადასხვა მესიჯების გავრცელება. ჩვენ უკვე არაერთი ცნობილი მაგალითი გვაქვს ამ მიმართულებით და ვფიქრობ, რომ ეს ტექნოლოგია კიდე უფრო იხვეწება, ამიტომ გაცილებით მეტი შრომა მოგვიწევს იმისთვის, რომ სიმართლე გავარჩიოს ტყუილის. და რა თქმა უნდა, სოციალური ქსელი ბიზნესის განვითარებისთვის და ბიზნესის ხელშეწყობისთვის ყობისთვის, ხო, არჩევა მასშტაბით ახმება, რომ ძალიან დიდი როლი აქვს სოციალურ ქსელს ბიზნესის. ხო, აქ გარკვეული ხნიკების ცოდნა არის. ჩვენ შემთხვევაში მაგან ვამუშავეთ, ეგ სტილი ავიღეთ, უშუალო კომუნიკაცია მეგობრებთან. პაცას პლატფორმა ჩვენთვის არის მეგობრული ენა.
ხუმრობიც რიგ შემთხვევაში გაიკვირდება და უცენზუროც. ფარგლებს რა თქმა უნდა ვიცავთ, ეს ენა დღეს მომხმარებელს სჭირდება. ოფიციალური კომუნიკაცია უკვე უკანა პლანზე გადადის ფაქტობრივად ყველგან, ნუ არის რაღაცა მიმართულებები, სადაც აუცილებელია, ბუნებრივია ეს, თუმცა აი ეს ენა დღეს ძალიან კარგად მუშაობს, იმიტომ რომ ადამიანი გრძნობს თავს მეგობართან და დღეს ჩვენს რეალობაში მაგან კი, ყოველდღე გაშემოდა ახლა. თუმცა ერთ-ერთი რამე მინდაუნჩო წეგან საუბრობდი თქვენ აი პერსონალური მონაცემების დაცვის თაობაზე, სამართლებრივი თვალსაზრისით მე შემიძლია თამამად ვთქვა, რომ 10 ადამიანიდან 9 ნახევარიც კი არ კითხულობს რაზე აცხადებს თანხმობას. მე მქონდა პირადად გამოცდილება, სხვათა შორის Google-მა არ ვიცი ეს რაღაცა პერიოდი იყო, აქცია ქონდა თუ რა იყო, მაგრამ ძალიან კარგი მეთოდი იყო. Google-ის ერთ-ერთ რაღაც სერვისით სარგებლობა გავწვიდე და დავრეგისტრირდი და terms and conditions როცა არის, თანხმობა განვაცხადე და Google-მა პირდაპირ რა მომიგდო რომ შენ ეს სტრაფად ვერ წაიკითხავდი წესებსო და არ მომცა თანხმობის გაცხადების უფლება, მე რა თქმა უნდა უბრალოდ დაველოდე, მე მივეცი და მე შევე. რა თქმა უნდა არ დაუთხე ისევე როგორც არავინ არ კითხულობს და ეს არის ყველაზე დიდი საფრთხე სამართლებრივი თვალსაზრისით მან. კი ბატონო, მადლობა ჩო ამ ჩართულობისთვის. ხო, ბევრი თემა შემოაგდო არჩევა, მაგრამ აი ეს ხრიკება რა ურჩიოთ, თქვა ადამიანებს, ვისაც აქვს თავიანთი ბიზნესი და თქვა სოციალურ ქსელებში უნდათ გამოიყენონ რეკლამისთვის. აუცილებლად გამონახონ ბიუჯეტი იმისთვის, რომ დაიქირავონ პროფესიონალი სოციალური მედია მენეჯერი, ციფრული მარკეტერი, რომელიც ხშირად უფრო სწორი ინვესტიციაა ვიდრე გადაჭარბებული პროდუქტში, იმიტომ რომ ხშირად ხდება რაღაც პროდუქტის გაყიდვა სურს კომპანიას და იმდენს ყიდულობს რომ მეორე ვეღარ ყიდის. ამიტომ ჯობია იმ პროდუქტის ნახევარი იყენონ და ბიუჯეტი შექმნან იმისთვის რომ ყავდეთ პროფესიონალური სოციმედია. იმიტომ რომ რას აკეთებს სოციალური მედია მენეჯერი სინამდვილეში? პირველ რიგში სწავლობს იმ აუდიტორიას, ვისთვისაც არის ეს პროდუქტი შექმნილი. შემდგომ მის მოზიდვაზე მუშაობს იმისთვის რომ ეს აუდიტორია გახდეს უფრო ბევრი და შემდგომ ქმნის ისეთ ენას, საკომუნიკაციო ენას მათთან, რომელიც რეკლამას ტარგეტირებულს, ანუ მიზნობრივ რეკლამას, რომელიც შემდგომ მომხმარებელს, იმ მომხმარებელთან მიდის სწორად შეფუთული, ვისთან ვისთვისაც არის გათვლილი და რეკლამის უდიდესი წილი სოციალურ მედიაში გადმოდის ახლა და ისიც არ არის აუცილებელი უკვე რომ თანხა დავხარჯო თამაში, ზუსტად რჩევებს გულისხმობდი და შემიძლია ვუთხრა ადამიანებს რომ ჯგუფები იმდენად გავრცელდა ახლა ყველა ნებისმიერ ბიზნეს შეუძლია გაკეთოს რომ თავის აუდიტორიას მოარგოს რაიმე ჯგუფი, მათი ინტერესები შესთავაზოს თავისი პროდუქტი ამ მეგობრული კუთხით და თანხაც არ იხარჯება, ორივე ბედნიერია, თან საკმაოდ ორმხრივი ურთიერთობაა, შეგვიძლია ინფორმაციის გაცვლა, ერთმანეთთან საუბარი, შეკითხვები და ასე მეგობრულად შეგვიძლია აუდიტორიასთან საუბარი. დიდი მადლობა მისაუბრისთვის. მოკლედ მაყურებელს შევახსენებთ, რომ დღეს სოციალური მედიის დღეა და სწორედ ამიტომაც ჩვენ ეს საათი ამისთვის გამოვყავით. დაგემშვიდობებით, რა თქმა უნდა, პოზიტიურ დღეს ვასწორებთ.